მარტის დასაწყისში თბილისის მერიამ სამშენებლო ამნისტიის შესახებ კანონპროექტი დააინიცირა დედაქალაქის მერ კახა კალაძის განმარტებით. კანონპროექტი მშენებლობის კუთხით სამ კონკრეტულ მიმართულებას მოიცავს. პირველი ეს არის სამშენებლო ამნისტია, შეეხება ყველა ტიპის მშენებლობას, პირველიდან მეხუთე კლასის ჩათვლით, რომელიც ნაწარმოებია მშენებლობის ნებართვის საფუძველზე და მშენებლობა დასრულებულია 2020 წლის 18 აგვისტომდე. მეორე, მშენებლობაზე სამუშაოების დარღვევის წარმოებასა და ამ დარღვევების განმეორებაზე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა წესდება და მესამე, ჯერ კიდევ ექსპლუატაციაში შეუსმელი შენობა-ნაგებობის ელექტროენერგიითა და ბუნებრივი აირით მომარაგება იკრძალება. კალაძის ინიციატივა უკვე პარლამენტშია ინიცირებული და მის განსახორციელებლად ჩვით კანონში უნდა შევიდეს სრულება. საკითხის განხილვა დაიწყო, თუმცა მოგვიანებით კონკრეტულ საკითხებზე შეუთანხმებლობის გამო კანონპროექტი დროებით დაპაუზდა. მშენებლობის ამნისტიის შესახებ კანონპროექტთან პაკეტთან დაკავშირებით პარლამენტში სამუშაო შეხვედრაც გაიმართა, რომელშიც კანონპროექტის ავტორებთან ერთად თბილისის მერიის, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის, დეველოპერული და სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. პროექტის ერთ-ერთი ავტორი, ბექა დავითულიანი, ამბობს, რომ საკანონმდებლო ინიციატივა მეტნაკლებად ყველა პოზიციის შეჯერებით არის წამოყენებული, თუმცა გარკვეული შენიშვნები ჯერ კიდევ რჩება. და შენიშვნები აქვს ბიზნეს, ამ თემაზე საუბარს უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაგზავნებთ მალხაზ კუნელაური რედკოს გენერალური დირექტორი და ლევან მაღრაძე ბალავარის ფინანსური დირექტორი შემოგვერთნენ. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. ამ თემაზე არ გვისაუბრია მაშინაც, როცა მერიამ წარადგინეს ყველაფერი, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა რომ მოვისმინო ბიზნესის პოზიციები, ვინაიდან ვერ ხდება შეთანხმება და კონკრეტული რაღაც პროცესები მიმდინარეობს პარლამენტში, რა არის ის ძირითადი ხარვეზი, რაც მისი ამოქმედების შემდეგ ბიზნეს შეექმნება. ბატონ, მოხას დავიწყო თქვენგან. მოგესალმებით და მივესალმები რა თქმა უნდა მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ პირველი შენიშვნა ჩვენი საქმიანობის სპეციფიკა გამომდინარე შეიძლება მქონდეს ისიც, რომ ჩვენ ძირითადად უფრო რეგიონების მიმართულებით ოპერირებთ და ეს კანონპროექტი ძირითადად კი არა და თბილისს შეეხება. ანუ ეგრეთ წოდებული ამნისტიას, რასაც ჩვენ ვუწოდებთ, პირველ რიგში შენიშვნა მექნებოდა ის, რომ რატომ მხოლოდ თბილისი და რატომ სხვა რეგიონებში არა, თუ ამ კუთხით ჩვენ რაღაც ბიზნესის ახალისებისკენ გვაქვს ნაბიჯი და მიზანი. რაც შეეხება თვითონ კანონპროექტის არსს, მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ესეთი ამნისტია ეგრეთ წოდებული პერიოდულად ხდებოდა ხოლმე და ეს ჩვენი არსებული რეალობა, რომელსაც ვერ დავარქმევთ საუკეთესო რეალობას, ვინაიდანაც ამნისტია ჭირდება იმ დროს, როდესაც პროექტები არის დარღვეული და სხვა გამოსავალი არ არის. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ზუსტად გვესმოდეს, რომ აქ უკიდურესი აუცილებლობა არის ესეთი გადაწყვეტილების მიღება და არ არსებობს სხვა გამოსავალი. მაგალითად, შემიძლია ვთქვა, რომ არის ისეთი პროექტები, სადაც უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ ხერხდება მათი დასრულება და არიან იქ მესაკუთრეები და ესეთი გამოვალი მდგომარეობა. მაგრამ არავითარ შემთხვევაში ესეთი მიდგომის დროს არ შეიძლება ჩვენ გაგვეპაროს, თუ შეიძლება ითქვას, ან მიზანმიმართულად გავავრცელოთ ესეთი პროცესები ისეთ სუბიექტებზე, რომლებსაც არც ფინანსური პრობლემა გააჩნიათ და არაკეთილს ინიციერად შეიძლება ამით ისარგებლოთ. ამას აქვს თავისი საფუძველი აი ამ ვარაუდს და ვფიქრობ, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ინფილტრის გაკეთება, რატო და რა სუბიექტებზე და ვიზეს უნდა გავრცელდეს ეს. სხვა შემთხვევაში კეთილს ინიციერ მენაშენებს, ასეთ შემთხვევაში ჩვენ პირიქით, ანუ არ ვახალისებთ არაფერში პირიქით. მე ვფიქრობ, რომ ამითი ცუდ მაგალითს მივცემთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არა ვართ ჩვენ ამ შემთხვევაში ის სუბიექტები, რომლებმაც შეიძლება სხვას ხელი შეუშალონ პირიქით, თუ არის გამოვალი სიტუაცია და მართლაც საჭიროა ქალაქისთვის, ეს რა თქმა უნდა იქნეს მიღებული. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არავითარ შემთხვევაში ისეთ სუბიექტებზე, რომლებსაც ამის საჭიროება არ უდგათ, და ამაზე თუ გვექნება დრო, ახსნი ზუსტად რას ნიშნავს. კი ბატონო, ბატონ ლევანსაც მინდა რომ მკითხო, იგივე ბალავარი რას ხედავს მთავარ პრობლემად, იგივე ექსპლუატაციაში მიღების ნაწილთან დაკავშირებით, ექვსთვიან ვადებზე და ასე შემდეგ, რაც არის ამ შემთხვევაში გაწერილი. კი ბატონო, ანუ დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა მივესალმოთ თქვენ ტელემაყურებელს. ჩვენი პოზიცია, ჩვენ ზოგადად აღნიშნულ ბაზაზე მოღვაწეობთ დღეს თბილისის ბაზარზე რეგიონებში, როგორც ბატონ მოხაზმო თქვა, არ გვაქვს ჩვენ გაშლილი პროექტები. რაზეც მინდა მე ყურადღება გავამახვილო ამ ამნისტიის პროექტიდან არის გაზიფიცირების და ელექტროენერგიის შეწყვეტის პროცესი, სანამ ექსპლუატაციის ვადაში არ იქნება მიღებული აღნიშნული საცხოვრებელი კომპლექსი, და ასევე ექსპლუატაციის ვადებთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ ეს საკითხი მნიშვნელოვნად დააზარალებს
პრისეილის ნაწილს, ეგრეთ წოდებულ წინასწარი გაყიდვების ნაწილს, იმიტომ რომ მომხმარებელს კონკრეტულად არ ეცოდინება წინასწარი, როდი შევა ის კონკრეტულ ამა თუ იმ ბინაში, რადგან ზუსტად დაზუსტებით არ ვიცით ჩვენ როდის მივიღებთ ექსპლუატაციაში ამა თუ იმ კორპუსს, ესე რომ ვთქვათ, აქედან გამომდინარე ისინი გადავლენ თავშეკავების რეჟიმში და ეგრეთ წოდებული პრისეილის საკითხი შეიძლება იქნეს შემცირებული, რაც მნიშვნელოვნად დააზიანებს სამშენებლო სექტორში მომუშავე პერსონებს, კაპიტალის ნაწილში ამათ არ ექნებათ ფულადი სახსრების შემოდინება პრისეილიდან, ანუ წინასწარი გაყიდვები. თუმცა ეს ყველაფერს გარკვეულწილად კეთება უსაფრთხოებისთვის მაქსიმალურად. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელია, რომ გაკეთდეს, მაგრამ ფიქრობ, რომ რა ადრევია, ეს შეიძლება და განგვეხილა გრძელვადიან პერიოდში, მაგალითად 2023 წლისთვის, როცა ეკონომიკური სიდუხჭირე განიმუხტებოდა ჩვენ ქვეყანაში, თვითონ სამშენებლო სექტორი არ იქნებოდა წნეხის ქვეშ. ეხლა როგორც არის, თქვენ იცით, რომ სავალუტო ბაზარზე რა ხდება, ძირითადი ნაწილი სამშენებლო პროექტის ძირითადი ნაწილი და სასაქონლო პროდუქცია შემოტანილი და იმპორტირებულია საქართველოში 90% ალბათ დაახლოებით, და ვფიქრობ, რომ თვითღირებულების ნაწილზე ძალიან მოქმედებს, ან მნიშვნელოვანი წილი უჭირავს. ლარის კურსები საუბრობთ აუცილებლად მეორე ნაწილში. ბატონო, დავასრულებ მაშინ. ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ნაადრევია, და ვფიქრობ, რომ კარგი იქნება თუ 2023 წლისთვის გადაიდება ეს კანონპროექტი, და მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლოთ თხოვნით მიმართო საქართველოს მერიას, ბატონ კახა კალაძეს, ვიცემერს, ირაკლი ხმალაძეს და ვინც ამ კანონპროექტზე მუშაობდა ყველა კოლეგას, რომ თუ იქნება შესაძლებელი, დროებით შეაჩერონ ეს პროცესი და გადადონ 2023 წლისთვის. ბატონო, ახლა ხარ როგორ უყურებთ ამბადებს და 6 თვიან თემას? რამდენი შეიძლება მერია მოასწროს დროში, თუნდაც ამდენი განცხადებების მიღება და აი ამის გაჭიანურება, რომ დავანებოთ თავი ამ ყველაფერს 6 თვეში, 6 თვიან ვადის შემდეგ რამდენი წრაფად შეგვეწყვეტს? ანუ მე ვფიქრობ, აქ თვითონ ვადების პრობლემა ნაკლებად არის, ანუ თუ გადაწყვეტილება არის მისაღები, შეიძლება მაღაზიაზე უფრო მცირე ვადებშიც იქნეს მიღებული. უბრალოდ აქ საუბარი არის თვითონ ამ მომენტში, აი ამის საჭიროებაზე, და მინდა დავეთანხმო ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ჩემს კოლეგას. და რატო ნახეთ, ჩვენ დღეს, მოდი ვთქვათ რა, ჩვენ ეკონომიკას აქვს დღეს პრობლემები და საკმაოდ დიდი გამოწვევები, ხო? და ისიც ვიცით, რომ ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი არის ესეთი მსხვილი დარგი არის სამშენებლო სექტორი, რომელიც დინამიკაში მთელი წლების განმავლობაში ყვებავდა ერთი სიტყვით ეკონომიკას, ხო? ეხლა ჩვენ დამოვედით 2014 წლიდან და დავიწყეთ, ხო? ანუ ხელისუფლება რომ შეიცვალა და რეგულაციები და ამ რეგულაციების მიზანი რა იყო, თქვენ გახსოვთ, ხო? საუბრობდით იმაზე და საუბრობდა იმაზე სახელმწიფო, რომ არ უნდა შევაჩეროთ, ესე იგი, პროექტის დარღვევით მშენებლობები, ქაოტური მშენებლობები და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში ჩვენ რა მივიღეთ, ახლა 2020 წელს, რომ კანონის საჭიროება დაგვჭირდა იმისთვის, რომ ყველაფერს ამნისტია გაუკეთოთ, და მე მინდა შევეხო იმასაც, რომ ეს ამნისტია მარტო სამშენებლო მიმართულების დარღვევებს არ ეხება. დღეს სამშენებლო დარღვევა თუ გვაქვს, მოდი ესე ვთქვათ, კანონი ისედაც გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჯარიმა გადავიხადოთ და ეს დარღვევა გამოვასწოროთ. ანუ ზუსტად ამას უსმევდი ხას, რომ ჩვენ უნდა ზუსტად ფაქიზად მოვეკიდოთ ამას და ის სუბიექტები ამოვიცნოთ, რომელსაც უბრალოდ საზოგადოებრივი სოლიდარობა ჭირდება და ფიზიკურად არ ვიცით, ნუ გააკოტრდა ან რაღაც მოვიდა და იქ უკან იმის მესაკუთრეებით განან მოქალაქეები და ამ კომპრომისზე ჩვენ საზოგადოება წავიდეთ. მაგრამ ამავდროულად შემთხვევაში ერთი ხელისმოსვლით, ერთი ნორმატიული აქტის ქვეშ მოვაქციოთ მაგალითად ბევრი ის ადამიანი, რომელსაც შეუძლია თუნდაც გადაიხადოს ჯარიმა და ამით დააკორექტიროს თავისი პროექტი. მაგრამ აი იგივე მაგალითად იქ კანონპროექტში მე რაც იყო მიბმული თანხმდები კანონები, მე რაც ნახე ის რედაქცია, აქ არ არის მარტო სამშენებლო ამნისტიაზე საუბარი არის, ესე იგი, თუ ამ წესით ექსპლუატაციაში მიიღებ, ესე იგი, სისხლის სამართლის საქმე თუ იყო აღძრული ხეების გაჩეხვაზე და ამის გამო თუ იყავი შენ პასუხისგებაში მიცემული, რა შუაშია საერთოდ ეს შენობის დასრულებასთან ჩემთვის გაუგებარია. მეორე, საინვესტიციო ვალდებულებების შესრულების შეცვლა ან გაუქმება და ამის შეუსრულებლობისთვის დაკისებული პირგასამტეხლო შეიძლება გააუქმოსო შესაბამისმა ორგანომ, ნუ ცენტრალურმა მთავრობამ, ადგილობრივმა გააჩნდა რა ქონება პრივატიზებული, თუ შენ ექსპლუატაციაში მიიღებ შენობასო. აი თქვენ კარგად მინდა რა მაყურებელმაც რო გაიგოს რაზეა საუბარი. საუბარი არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ საპრივატიზებო პირობებზე, ეს საპრივატიზებო პირობები დგება აუქციონების დროს. აუქციონები თქვენ ხო იცით, რომ არის კონკურენტულ გარემოში, ესე იგი, შერჩეული და შესყიდული ქონება და გაყიდული ქონება სახელმწიფოსგან. თუ იმას საუქციონო პირობებში უდევს, ესე იგი, კონკრეტული თანხის დახარჯვა, სხვადასხვა ვალდებულებების გაკეთება, რის გამოც თქვენ
მიიღეთ მონაწილეობა და მე ვერ გაუბედეთ, ამიტომ კონკურენცია არ იყო ის რაც უნდა ყოფილიყო, დღეს თქვენ 2020-ში, როდესაც მე უმნებით, რომ თუ შენობას ექსპლუატაციაში მიიღებ, მაშინ მე იმ საინვესტიციო პირობების გადახედვის წინაპირობას კანონით ვიწერ, რომელიც შეიძლება მე მაშინ რომ ცოდო და მეც მიმეღო ესეთი მარტივ შემთხვევაში მონაწილეობა. ეს შეიძლება იყოს ბევრი მიმართულებით სხვადასხვა ეჭვების გაჩენის საფუძველი. და ამიტომ მე ვთხოვს უყველას, რომ აი აქედან უნდა გამოვიდეთ, ეს უნდა გამოვრიცხოთ და საზოგადოებას არ უნდა მონაწილეობას განხილვაში ხდება, მაგრამ შეიძლება თუ ქონდა თქვა საშუალება, რომ წარგედგინა თქვენი შენიშვნები, წინადადებები და ასე შემდეგ. იცით რა, ნუ ამ კონსულტაციებში ხოლმე როგორც წესი სამწუხაროდ არ არის ესეთი ფართო გამოწვევა და არ გვეძახიან ესე, თორე რა თქმა უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია გვექნებოდა და ძალიან მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ ანუ იქ არის ესეთი ჩანაწერი რა, რომ ან ხო წერია რა უნდა გქონდეს, რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ შენ მარტივად ამნისტია შეგეხოს და მიიღონ ექსპლუატაცია შენ შენობა. ასევე იქ წერია, რომ მუნიციპალიტეტ შეუძლია მოითხოვოს ნებისმიერი სხვა საბუთი, ოღონდ ეს სხვა რას ნიშნავს, არ ვიცი, ოღონდ თუ ვერ წარადგენ, ასეთ შემთხვევაში შეიძლება არც მიიღონ. აი ესეთი ჩანაწერები გააჩენს დამატებით კითხვებს და შეიძლება გაჩნდეს კორუფცია ამ შემთხვევაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მიმართულების მეტი გამჭვირვალობა. მინდა რომ ლარის კურსზე კითხოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ვხედავთ კურსი რა ნიშნულზე მიდის უკვე, თვითღირებულებაც გაიზარდა მშენებლობის ეს გამოქვეყნა კიდევაც საქსტატის მიერ გასულ კვირაში, რა რეალურად რამდენად დიდი გამოწვევაა და რამდენად დიდი პრობლემაა დღესდღეობით სამშენებლო კომპანიებისთვის ლარის კურსი და აქედან გამომდინარე ხომ არ იგეგმება თქვათ ფასის ზრდა როგორია პროგნოზი დამოუდინებელი? ბატონო, ლარის კურსთან დაკავშირებით, ლარის კურსი პირდაპირ, ან ლარის კურსი გაუფასურდება პირდაპირ პროპორციულია გაყიდვების შემცირებასთან. ეს არაერთხელ ვნახეთ ჩვენ გასულ პერიოდში, წინა წლებში, დაახლოებით 2020 წლის პირველ კვარტალში 2.8 იყო კურსი და დღეს უკვე 3.5 ნიშნულს უახლოვდება. რაც პირდაპირ პროპორციულად ამცირებს ჩვენ გაყიდვების საკითხს, ასევე აძვირებს თვითღირებულების ნაწილს და ასევე ვერ მიყვება ფასი თვითონ თვითღირებულების ნაწილს ვერ მიყვება სარეალიზაციო ფასი, იმიტომ რომ ესე ვერ გააძვირებ პროდუქციას, იმიტომ რომ არ იყიდება თვითონ აღნიშნულ ბაზარზე პროდუქცია თან ესეთ კრიზისულ სიტუაციაში. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვნად აზარალებს ამ პროცესებს. ბატონო, ახლა როგორ მიმდინარეობს თქვენ შემთხვევაში, როგორ იჭერთ მინარჩუნებს ფასს? ანუ მე ხშირად აღმინიშნავს, რომ და კიდე მინდა გავიმეორო, როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე, რომ აი სახელმწიფომ გააკეთა სუბსიდირება, გავაკეთოთ ეს, გავაკეთოთ ის იმისთვის, რომ ჩვენ დავეხმაროთ. ეს მიდგომები მესმის და ძალიან კარგია, მაგრამ ერთი ხელით, როდესაც ჩვენ გვინდა რომ ეს გავაკეთოთ, მეორე ხელით ჩვენ ის პრობლემები, რომელიც ბიზნეს აგდებს ამ მდგომარეობაში, უნდა მოვაცილოთ და ამ რეგულაციებზე სწორ სიტყვით გეტყვით, მაგრამ აი ლარის გაუფასურება, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ შეიძლება ლარს შეუძლია და გვაჩვენა, რომ აგერ 2 დღეში 20 ნიშნული გაუფასურდეს, ხო? ამ დროს ეხა ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე ადამიანებს როგორ უნდა დავარწმუნოთ, როგორ უნდა ავუხსნათ, რომ მოდი შენ ადექი წადი ბანკში სესხი აიღე, შემდგომ ამ სესხით შენ გადაიხადე, ეს სესხი გადაიხადე შენი სამსახურით, რომელიც ხვალ შეიძლება არ ქონდეს, ან უკვე დღეს აღარ გაქვს. ამიტომ ეს ყველაფერი ერთი მეორეზე არის დამოკიდებული და ეს იწვევს დიდ ეკონომიკურ რეცესიას და ეს სამშენებლო სექტორს არ ეხება მარტო, იმიტომ რომ სამშენებლო სექტორზე არის მომიჯნავი უამრავი დარგი მიბმული და აი ეს მთლიანი ჯაჭვი არის მორღვეული და მე მაქვს ეგეთი შეხედულება, ინიციატივა, ამაზე მე ბიზნეს ომბუდსმენის ოფისსაც ვესაუბრე, რომ ვინაიდანაც ეკონომიკის ამ დარგის მაკომპენსირებელი დღეს არაფერი ამწუთას არ გაგვაჩნია, იმიტომ რომ ვერ ვიპოვეთ, ხო, ჩვენ ქვეყანაში ამწუთას ვერც ნავთობი, ვერც ვერაფერი ისეთი, რომელიც ამას ჩაგვინაცვლებს. ხო, არა გვაქვს. ამიტომ ის რაც გქონდა, სანამ ეს ცოცხალი ეს ორგანიზმი, უნდა წავიდე ზუსტადაც საზოგადოება რაღაცა კომპრომისზე და რაღაც პერიოდში უნდა გავხსნათ მაქსიმალურად ყველა კარი დაკეტილი ბიზნესისთვის და რაც მნიშვნელოვანია, ანუ მე გულისხმობ გახსნას კარისას რას, ანუ თუ კარს ხსნი და იქ უამრავი რეგულაცია გვხვდება, აზრი არა აქვს. ანუ მე ვფიქრობ, რომ აი ფაქტია გვაჩვენა რეგულაციების პარალელურად დაგვჭირდა 2020-ში რაღაც ფართო მასშტაბიანი ამნისტიის კანონი და უამრავი დარღვევის პირდაპირ პატიება, ხო? რაც აბსოლუტურად ესეთი თავისი პლუს მინუსი აქვს ამას, მაგრამ ნახეთ რა შეასაქმე, მე ვამბობ იმას, რომ ესე იგი ესეც არ ყოფილა ერთადერთი სწორი და ნათელი გზა, ამიტომ მოდი გავაკეთოთ ის, რომ ყველას მივცეთ ის თანაბარი პირობები და გაუხსნათ გზა იმისთვის, რომ სწრაფად დავახარჯოთ ფული, ნაკლები ბიუროკრატიით, ნაკლები რეგულაციით და დარწმუნებული ვარ, რომ სამშენებლო ბიზნესი თვითონაც გადარჩება და იმ სხვა დარგებსაც გაუწევს დახმარებას, ვისაც ის ამუშავებდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ სტუმარში, სამწუხაროდ ჩვენი საითერო დრო ამოიწურა. რედკოს გენერალური დირექტორი მარხალს კუნელაურ და ლევან მაღრაძე ბალავრის ფინანსური დირექტორი გვსტუმრობდნენ.